ბატონო მახლას, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესების შემსწრენი ვართ. ჩვენ ეს არის თვითმმართველობის არჩევნები, მათ შორის აქტიურობა, რომელიც დაფიქსირდა და ჩვენ მივიღეთ ესეთი რეალობა, რაც შეეხება ბათუმის მაგალით საკრებულოს, ხო? ამ შემთხვევაში აქ 19 წარმომადგენელი ოპოზიციას ეყოლება, ხოლო 16 წარმომადგენელი ქართულ ოცნებას. თქვენი აზრით, რასთან გვაქვს საქმე, რა ტიპის პოლიტიკურ რეალობას მივიღებთ მომავალ 4 წელიწადში? მართლაც მნიშვნელოვანი ცვლილებები და მოვლენები ვითარდება, ცვლილებები ხორციელდება და მნიშვნელოვანი მოვლენების მომსწრე ვარ ჩვენ ახლა თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით. პირველი ალბათ და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ მოქალაქეებმა კარგად გაიაზრონ, რა არის თვითმმართველობა. ანუ თვითმმართველობა, ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება, რომ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები გადაუწყვიტოთ ჩვენს მიერ არჩეული წარმომადგენლების მეშვეობით. საქართველოში სამწუხაროდ საბჭოთა ტრადიცია ჯერ კიდე არსებობს, როცა არსებობს ცენტრალური ხელისუფლების ორგანოები, საქართველოს მთავრობა, რეგიონის თუ ავტონომიის მთავრობა და ასევე თვითმმართველობა და მოქალაქეები კარგად ვერ ერკვევიან, თქვათ, რას ნიშნავს თვითმმართველობა. ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი საჯარო ხელისუფლება მოქალაქეებისთვის არის სწორედ თვითმმართველობა, მერია და საკრებულო. სულად ვისაუბროთ საკრებულოს ფუნქციების შესახებ. რა ბერკეტები აქვს მას ისეთი, რითაც შეუძლია, რომ ყოველდღიურობაში თითოეული მოქალაქის ცხოვრება შეცვალოს? მე ვგულისხმობ თვითმმართველ ერთეულს, რისი ძალა აქვს მას კონკრეტულად და რა ფუნქციები აქვს მას, რა ფუნქციებით არის ის დატვირთული? საკრებულო არის მთავარი გადაწყვეტილების მიმღები ორგანო ადგილზე, ქალაქში. აი, მაგალითად, როცა ხშირად არჩევნების დროს ჩვენ გვახსოვს პარლამენტის მაჟორიტარობის კანდიდატები, მაგალითად, პირდებიან მოქალაქეებს, რომ გზას დააგებენ ან კანალიზაციას გააკეთებენ და ასე შემდეგ, ხო? აი, ეს არის ყველაზე დიდ ტყუილი, ვინაიდან სწორედ თვითმმართველობის საკრებულოს და მერიის გადასაწყვეტია ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. აი, ამიტომ აქედან გამომდინარე, საკრებულო არის ჩვენი პარლამენტი ადგილობრივი, ასე რომ ვთქვათ, ანუ საკრებულოს და მერიის ფუნქციებში შედის თითქმის ყველაფერი, რაც ქალაქში ჩვენს ნორმალურ ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. ეს იქნება ბიუჯეტის მიღება, გზების დაგება, გარემოს დაცვის საკითხები, ვთქვათ, ტრანსპორტის გადაადგილება, ინფრასტრუქტურის საკითხები, რა ვიცი, ჰაერის დაბინძურების, ნებისმიერი, ანუ თემა და საკითხი არ არსებობს ფაქტურად, რომელიც თვითმმართველობას არ ეხებოდეს. პირიქით, სახელმწიფო ცენტრალური ორგანოები და ავტონომიის მთავრობა აქ ძალიან შეზღუდულია სამართლებრივადაც და წესითაც, ეს ასე უნდა იყოს. ანუ თვითმმართველობის გადასაწყვეტია თითქმის ყველა საკითხი, რაც ჩვენ გვეხება. მაგალითად, ბიუჯეტის მიღება, ის პრიორიტეტები, რაც თვითმმართველობას აქვს და ბიუჯეტის დაფინანსების საკითხები, ამ ბიუჯეტის შესრულება მერიის მიერ კონტროლდება სწორედ საკრებულოს მიერ. ან ეს იქნება ქალაქშენებლობის საკითხები, მაგალითად, ის, რომ ბულვარში მაგალითად სასტუმრო უნდა აშენდეს თუ არა და რა თანხმობა გასცა მერიამ. ეს საკრებულოს გასაკონტროლებელი საკითხებია. ნებისმიერი ის საკითხი, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება, საკრებულოს მთავარი ფუნქცია, რომ თავისი ორგანოების, კომისიების მეშვეობით, მაგალითად, და სხვა სტრუქტურების მეშვეობით აკონტროლოს მერია და მათ შორის პასუხისმგებლობის საკითხის დააყენოს ქალაქის მერიის, ქალაქის მთავრობის, გადააყენოს უკიდურეს შემთხვევაში ეს მთავრობა, მოსთხოვოს მას პასუხი, ჩაიბაროს ანგარიში და ასე შემდეგ. ასე რომ საკრებულოს აქვს ძალიან ბევრი ბერკეტები იმისთვის, რომ მერიის საქმიანობა აკონტროლოს. ჩვენ უკვე როდესაც ვისით, რომ ბათუმის მაგალითზე, ბათუმის საკრებულოში 19 ოპოზიციის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში და 16 მართველი პარტიის ქართულ ოცნებას გულისხმობ, როგორ განვითარდება სცენარი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ საკრებულო გვეყოლება, ვთქვათ, ოპოზიციურ უმრავლესობაში, ხოლო არჩეული მერი, პირდაპირი წესი და არჩეული მერი იქნება პოზიციის წარმომადგენელი? ამ შემთხვევაში როგორ პოლიტიკურ სურათს მივიღებთ მომავალში? გაუჭირდებათ მათ, ვთქვათ, ურთიერთობა, რა წინააღმდეგობებს შეიძლება შეხვდეთ და რითი იქნება აი მათი ყოველდღიური პოლიტიკური ცხოვრება საინტერესო და სარგებლი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მოქალაქეებისთვის? Ну, საერთოდ რო ავიღოთ ეს პრინციპი ხელისუფლების განაწილების, არის მნიშვნელოვანი. ანუ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენასაც ვეძახით კონფლიქტი ან დაპირისპირება, ეს ნორმალურად დემოკრატიის ნაწილია და ესეც მნიშვნელოვანი იქნებოდა, ვინაიდან იარსებებდა გარკვეული ურთიერთკონტროლის მექანიზმები, ხო, მერსა და საკრებულოს შორის და ეს თავისთავად აისახებოდა მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებაზე. მაშინ როცა უმრავლესობაც და მერიც ერთი პოლიტიკური პარტიის გუნდის წევრია, ეს რა თქმა უნდა მოქმედებს თვითონ შემდეგ გადაწყვეტილების მიღებაზე და მითუმეტეს თუ ცენტრალური და რეგიონის ხელისუფლებაშიც ერთი და იგივე პარტია და საკრებულოში, რაც საქართველოში ფაქტიურად საბჭოთა პერიოდის შემდეგ არ შეცვლილა, ეს არის ყველაზე მანკიერი სისტემა, რაც
ფიქრობ ახლა შანსი გვაქვს რომ აი ეს მოიშალოს. 2 ოქტომბრის არჩევნებზე წყალტუბოს პირველ მაჟორიტარულ ოლქში ერთი ხმა აღმოჩნდა გადამწყვეტი ოცნების კანდიდატმა ხათუნა მაღლაკელიძე ერთი ხმით მოუგო ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს. ამდენად მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის ჩართულობა სწორედ აი ამ პროცესში და მეორე ტური არის წინ, ხო? რატო უნდა მივიდეს ამ შემთხვევაში მოქალაქე მეორე ტურზე? ყველა მოქალაქე რომელიც არის პასუხისმგებლიანი ადამიანი და აწუხებს მაგალითად ბათუმში ქალაქის განვითარების და მისი საკუთარი ყოველდღიური ცხოვრების მოამრავი პრობლემა გვაქვს, უნდა მივიდეს არჩევნებზე და საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. შემდგომ როცა ჩვენ ვაყენებთ უამრავ საკითხს პასუხისმგებლობის საკითხს თვითმმართველობის, საკუთარ პასუხისმგებლობას უნდა შევხედოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ ჩვენ გვაქვს მონიჭებული კონსტიტუციური უფლება, ავირჩიოთ თვითმმართველობა და ჩვენ არა გვაქვს უფლება უარი ვთქვათ ამ უფლებაზე. მე ვიტყოდი, რომ ყველა ადამიანი ვალდებული, ეს მოქალაქეური მოვალეობაა და უნდა მივიდეს ყველა ადამიანი და გამოხატოს თავისი პოზიცია. ბოლო პერიოდში ჩვენ ნახეთ არაერთი ცვლილება, ხო, მათ შორის რომელიც არჩევნო კოდექსში გახორციელდა და უახლესი ცვლილება იყო ზაფხულის ცვლილება, სადაც იგი ნაწილი დაემატა, რაც შეეხება ამ შემთხვევაში გარე პერიმეტს, სადაც თქვათ არ შეიძლება პირობითად თქვათ აგიტაციის გაწევა. 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნები რამდენად სამართლიან გარემოში ჩატარდა? გამოქვეყნდა იცით საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებები, მათ შორის ეროვნული ორგანიზაციების დამკვირვებლების შეფასებები და მე ვენდობი სწორედ ამ შეფასებებს ვეყნობი. და ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი, არ იყო თავისუფალი, ეს აღინიშნა ძალიან სამწუხაროა, იყო ყველანაირი ჩარევა, მოსყიდვა, დაშინება და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამისა მოქალაქეებმა მაინც დააფიქსირეს თავიანთი პოზიცია და ოპოზიციურმა პარტიებმა, ასე ვთქვათ, ანუ კოალიციური მართლობის შესაძლებლობა არსებობს თვითმართველობაში, რაც კიდევ უფრო აღსანიშნავია და მნიშვნელოვანია, მაინც მოხერხდა. აი თვითმართველობა დღეს ფაქტიურად არის უფლებო, მოდი ასე ვთქვათ. ანუ კონსტიტუციის მიხედვით და კანონმდებლობით ბევრი უფლებამოსილება აქვს ფორმალურად, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი რამ ცენტრალური მთავრობის და ავტონომიის მთავრობის ხელშია, ხო? ეს ეხება ქონებას, ფინანსებს, გადასახადებს, რესურსებს თვითმართველობისთვის, ამიტომ ალბათ თვითმართველობაში მოსული პარტიები მათ უნდა იმუშაონ არამხოლოდ მოქალაქეების ყოველდღიური საკითხების გადაწყვეტაზე, მე ვიტყოდი, არამედ თვითმართველობის უფლებისთვისაც უნდა იბრძოლონ მათ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ინტერვიუში მონაწილეობისთვის. ჩვენ საუბრობთ თვითმართველობის არჩევნების შესახებ. წინ მეორე ტურია, რომელიც 30 ოქტომბერს გამართება და უკვე ამის შემდეგ ჩვენ ნახავთ თუ როგორ რეალობას, როგორ პოლიტიკურ რეალობას მივიღებთ თვითმართველ ქალაქებში, თვითმართველ სუბიექტებში.